ვისთვის პირველ თვთან ეთერში, მაგრამ ჩართობი როგორც აღნიშნა ჩვენ ქონია ძალიან ძიმე კადრები იყო ძალიან ძიმე სანახავი, როცა მოქმედ ეპისკოპოს მიტროპოლიტს არაფრის გამო დევნიან, მაგრამ სახარებაში ჩვენ გვაქვს ეს დინათელი მაგალითი ნედარიყვნენ დევნილი სიმართლისათვის, ეს ადამიანები მინდა გითხრათ რომ სული სიმართლისთვის იდევნებიან, მაგრამ მადლობა ღმერთს, ღმერთს ბოლო სიტყვა ეთქვის და აი ამის მოიმედევართ. ის რაც შეეხება უკრაინის ხელისუფლების მოქმედებას Lauris მიმართ, საერთოდ უკრაინის ეკლესიის მიმართ, ძალიან ძიმე არის, ძალიან ძიმე და მე ისტორიულ გადახურვას გავაკეთებ. Კომუნისტების დროს ხრუშოვი იყო ესეთი მაშინ კომპარტიის თავმჯდომარე, იქადა ხოლმე ყოველთვის ტელევიზიით, რომ ბოლო ღვდელს ნახავთ ტელევიზორში. Მაგრამ დღემდე მოვიდა ღვთისმადლით სამღვდელოება, დღემდე მოვიდა ღვთისმადლით ეკლესია და მათი სახსენებელი კიდე ადამიანის განჯისთვის მიგვინდია. Ის რასაც ჩადის უკრაინის ხელისუფლება ძალიან ძიმე სანახავია, თვითონ უკრაინელ ხალხს აყენებს ძალიან დიდ საშინო მდგომარეობაში და ჩვენი ნამდვილი თანადგომა, ნამდვილი თანადგომა ჩვენ უკრაინელს დებს და ძმებს. Აი წარმოიდგინეთ, აი მარხვის პროცესში რამძიმე და რართულ პერიოდში უწევთ ამ ადამიანებს ცხოვრება, ეკლესიაში მისვლა, ლოცვა, აღსარების თქმა, ზიარება. Აი წარმოიდგინეთ, წარმოუდგენელია. Ჩვენ პანდემიის პერიოდით გვახსოვს რა რთული იყო, ხომ? Და ახლა წარმოიდგინეთ, ომის პროცესი ასჯერ და ათასჯერ უარესია იმ მორწმუნე ადამიანების, რომელთა უფლებაც ესე სამწუხაროდ ძალიან ასე ვთქვათ ილახება და არავინ ფიქრობს მათ უფლებებზე. Და ერთადერთი ჭეშმარიტი ეკლესია, რომელიც მე უფრო ონუფრეს ეკუთვნის და მის საქმედებარებაში არის სრული თანადგომა, სრული ლოცვა საქართველოს მხრიდან, ჩვენი საგდელოების მხრიდან თანადგომა ყოველთვის ვიხსენებდა სულ ლოცულობთ. Ჩვენი საგდელოება რომ უკრაინაში ჩვენ დებსა და ძმებს მშვიდობა მისცეს ღმერთმა და მალე დასრულდეს ეს ძვათამკვლელი ომი და მშვიდობამ დაისადგუროს. Მაგრამ ერთი რამაცაც ვიტყვი, რომ როცა ჭეშმარიტებას ებრძვიან, ჭეშმარიტება უფრო მეტად ძლიერდება. ისევ მოუშველებ მე ისტორიულად გადახურვას გავაკეთებ ეკატერინეს მეორე ძროს პერიოდში ავსტრიის ელჩი და ეს ელჩობა მაშინ ძირითადად რუსეთში, რუსეთისა უკრაინაში იჯდნენ. ესეთი მოხსენებით ბარათში თავიანთ სახელმწიფოს მიმართ აკეთებს ესეთ განაცხადს. Მოკლედ ყובה ესე იგი რუსეთის ხელისუფლებაზე მრავალი სულელი, მრავალი ლოთი, მრავალი არასწორად მაცხოვრებელი ადამიანი ნახე ხელისუფლებაში ის ჩინოვნიკები, მაგრამ ამასთან ერთად ხაზი მინდა გაუსვა, არც ერთი სასულიერო პირი არ მინახია უგუნური. ყველა არის სიმაღლის დონეზე მოწოდებული, რომ ადამიანებს სულიერება და ის კურთხევა მისეს ღვთისა, რომელიც მაძი არის დაკისრებული. Და ესე არის, დღესაც აი მოწოდების სიმაღლეზე დგას. Მე უფრო პავლე იმის მაგივრაც წარმოიდგინეთ, რომ ადამიანს უბრალო უმიზეზოთ და ტყუილა უბრალოდ დაადეს სამაჯური ბეღზე, ის ლოცავდა თავიანთ დამჯელებს, ჯვარს ახავდა, კარგად ნახეთ, კარგად ჩანდა ეს კადრებში და ჩვენი თანადგომა, ჩვენი თანადგომა რა თქმა უნდა მათ და უკრაინელ ხალხს, უკრაინელებსა და ძმებს. Ძალიან ძიმეა, ძალიან ძიმეა, როცა აი მამაო, რამე ესეთი რაღაცა ხდება ამ ქვეყანაში. იცით რა, აი გავმარტოთ, იცით მე მინდა რომ საზღვა არაერთხელ ყოფილა ჩვენ გავმარტებული, მაგრამ კიდე ერთხელ, იმიტომ რომ აი ბევრი ამბობს, რომ აი რატო მისტრაფიან რუსეთის საპატრიარქოსკენ, როდესაც რუსეთი ეომება დღეს უკრაინას. იერარქიულად აქვს თუ არა უფლება, მაგალითად იმ თვითმარქვია ფილარეთ საპატიო ეს არის ხა ამ წუთას პატრიარქი, რომ აი ესე თვითნებურად იქ აქვს რაღაცა თვითმარქვია ეკლესია ჩამოაყალიბეს, დანიშნეს თვითმარქვია სხვათა შორის წინამძღვარი ამ კიევეთ შორის ლავრის, აი ეს რამდენად შეიძლება აი რომ მოხდეს და რამდენად შეიძლება რომ სამართლებრივად იგივე ეკლესიური სამართლით ვიძახი, არა ჩვენი რაღაც სამართლებით, ეკლესიის სამართლით რამდენად შეიძლება რომ უკრაინის ეკლესია მოიპოვოს დამოუკიდებლობა. აი ბევრი იშველიებს რომ ხო მისცეს ტომოსიო რა ქვია მართლმადიდებელი სოფლიო მართლმადიდებელი ეკლესია, აქედან გამომდინარე აქვთ უფლება გამოყოფისო და წავიდნენ, ეხლა წავიდნენ არ უნდათ ესე იგი უკრაინის ეკლესიაში ყოფნაო, რომელიც ეხლა აი ტომოსი მიიღო, მაშინ წავიდნენო. აი რამდენად ეს აი რო სწორი არის აი ესეთი პოზიციები, ხო ეს ცოტა რთულად არის აქ საკითხი ბატონო ნიკოლოზ, ხო შევცდები, იმიტომ რომ ჩვენ მოუწმინდესმაც გააკეთა განცხადება სოფლიო პატრიარქსაც, ხო რომ ხარი დაეჭირა უკრაინის ეკლესიის
მართლმადებული ეკლესიისთვის და ის რომ თქვათ მოხდა ეპიფანეს მხრიდან რაღაცა ტომოსის მინიჭება, მე ვფიქრობ რომ უნდა ყოფილიყო ამაზე აუცილებლად შეთანხმება სხვა ეკლესიებთან, ავტონომიურ ეკლესიებთან მიმართებაში და განსაკუთრებულად რუსეთის ეკლესიასთან, იმიტომ რომ როცა კანონიკურ ურთიერთობაში და კანონიკურ დაქვემდებარებაში არის უკრაინის მიტროპოლიტი რუსეთის პატრიარქთან, ამიტომ აუცილებლად უნდა ეს გადაწყვეტილება, ამ გადაწყვეტილებაში უნდა ჩართული ყოფილიყო აუცილებლად რუსეთის ეკლესია. ეს არ მოხდა არა. Ну, ალბათ დადგება ამის ჟამი, რომ ეს ერთობა რაღაცნაირად შენარჩუნდება, ჩვენ ამის ძალიან დიდი იმედი გვაქვს, ძალიან რთულად არის ეს სიტუაცია და აი ყველანაირად ვთქვით, რომ რაღაცა სედმეტი არ თქვა, რომ არ წვადი დაიწვაზა, არ ჩამფორი. Убралот ელემენტარულად გასაგები რო იყოს ადამიანებისთვის. Აი მაგალითად აფხაზეთმა არა ასე თქვა საფუძვლიანად გამოაცხადა ხო რუსეთმა და იგივე სამაჩაბლოს ტერიტორიაზე დამოუკიდებლობა და ახლა მათ რომ მოითხოვონ რომ ჩვენი პატრიარქი გვერდება აფხაზეთში ან სამაშაბლოში. აი მე მაშინ ამ კუთხით თუ შევხედავ, სწორი იქნება ეს დამოკიდებულება, ხო? მე მგონი არანაირად არ იქნება. სწორი ეს არის ეკლესიის საქართველოს ეკლესიის გადასაწყვეტი და ამიტომ როცა ამ თემებზე საუბრობთ, ეს ძალიან სენსიტიური თემა უნდა მაქსიმალური ყურადღებით უნდა ვიყოთ. იმიტომ რომ ერთი მხრივ სოფლიო პატრიარქია, მეორე მხრივ რუსეთის პატრიარქია, ჩვენი ეკლესია ერთანაც და მეორეც ლიტურგიკურ კავშირში იმყოფება და აი ჩემი ვთქვათ უბრალოდ დღის ნებისმიერი შეიძლება სიტყვა არ მინდა რომ ვიღაცებს საბაბი მივცე რომ რაღაცა ეკლესიას კნინი მიადგეს ან რაღაცა და ამიტომ მე მაქსიმალურად შეზღუდული ვარ ამ სიტყვებში მე ვიცი შინაგანად სიმართლე როგორ არის და სად არის მე ვთქვი ჩემი დამოკიდებულება ამასთან მიმართებაში რომ ეს არის მეუფე ონოფრე მაგრამ იმედია რომ ჩვენ ვიცით ესეთი შემთხვევაც რომ რუსეთის ემიგრაციული ეკლესიასთან არანაირი ურთიერთობა არ ქონდა ვთქვათ რუსეთის აპატრიარქოს, მაგრამ ბოლო წლებში ღვთისმადლით ეს ერთობა აღდგა და ყველაფერი სხვანაირად დადგა და იმედია რომ ეს ერთობა აუცილებლად დაბრუნდება. ჩვენ ამისთვის ლოცულობთ. ეშმაკი ანაწევრებს ღმერთი აერთებს და ჩვენ არ ყვავს დასაკარგი ადამიანები ბატონ ნიკოლოზ და აი ამას მოუწოდებ ჩვენს მოსახლეობასაც. პატრიარქის წერით სამით იყო გამშვალული რომ უხეშად არ უნდა ჩავერიოთ, იმიტომ რომ ეს ძალიან სენსიტიური საკითხი არის. იმიტომ რომ ჩვენ ერთთან და მეორეთან ლიტურგიკური კავშირი გვაქვს და ზედმეტის ლაპარაკის უფლება ნამდვილად არ გვაქვს.